დამოუკიდებელი მედია ცენტრი წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს. ფერმერის დღიური. ვაზი საქართველოში ტრადიციულ კულტურად ითვლება. ზოგიერთი მეცნიერის არგუმენტირებული მტკიცებით კი ეს მცენარე სწორედ საქართველოდან გავრცელდა მთელს მსოფლიოში. ვენახს ადგილობრივი მოსახლეობა დღესაც განსაკუთრებულად უვლის. რამოდენიმე მათგანი კი გადაშენების პირას მდგარი ჯიშების შენარჩუნებას მათი გაშენებით ცდილობს. ფერმერის დღიური. ბატონ ზაზა, როგორ გაჩნდა იდეა, რომ მევენახეობისთვის მიგეყოთ ხელი? ეს იდეა ბავშვობიდანვე ჩაინერგა ჩემში, ბაბუაჩემი მყნობელი მევენახე იყო, ამ სოფელში გავიზარდე, მეც საფხულობით ჩამოვდივედი და შემდეგ მე და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ გავაკეთებინათ ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოლოგიური ტურიზმის განვითარების ცენტრი, რომელიც ერთ-ერთი მიზანით სოფლის მეურნეობის ხელშეწყობა, პოპულარიზაცია გადავწყვიტეთ, რომ სამეგრელოში, სადაც მევენახეობა საბჭოთა კავშირის მიერ ფაქტურად მივიწყებას არის მიცემული, ხელი შეგვეწყოთ ძველი მეგრული ჯიშები, რომელიც ფაქტურად გადაშენებული და მხოლოდ ოჯალეშია შემორჩენილი არა და 60-მდე ჯიში იყო სამეგრელოში გავრცელებული. ავაღორძინოთ და დავიწყეთ ოჯალეში და ამ სანერგე მეურნეობით და მომავალ წინიდან მოგ ვფიქრობთ, რომ ჩვენი მეურნეობა დაიმატებს ასევე ახალ ჯიშებს, ახალ ძველ ჯიშებს, რომელსაც ჩვენ გავწვით ვაზისა და ხერხილის ეროვნული სანერგე, რომელიც ჯიღაურაში მდებარეობს, მიმართეთ ორგანიზაციამ და გადმოგვეცემა ეს უფასო და ჩვენი მიზანი არის ზუსტად რომ გავავრცელოთ სამეგრელოში და შემდეგ ჩვენგანაც მოხდეს გავრცელება მთელ სამეგრელოში. ანუ პატარა ცენტრს ვქნით ამ რაიონში, რომელიც სამეგრელოსთვის იქნება საწყისი და საბაზო, სადაც მევენახეობა ისეთად შემორჩა, ასევე აქ შემორჩენილია მყნობის ტრადიციები და ამ ყველაფერმა ერთად განაპირობოს და ამ სოფლის შერჩევა, რომ სადაც ბაზისი იყო და იმედი გვაქვს, რომ იქნება შესაბამისი, ასე ვთქვათ, გრანტები ან დაფინანსება დამატებით, რომ და უფრო გავაფართოვოთ ეს მეურნეობა და სამეგრელოში საშური საქმე არის ამ ყველაფრის გაკეთება. ფერმერის დღიური. ვაზისა და ხერხილის ეროვნული სანერგების ხელმძღვანელი ბატონ ლევანუჯურიძე და მასთან კონსულტაციით უკვე შედეგს ხედავთ, რომ ფაქტურად პირველივე წელს უკვე დიდი შედეგი გვაქვს და ფაქტურად 100%-იანი გახარება აქვს ჩვენს ნერგებს. ეხლა რა ჯიშები გაქვთ? ამჟამად მხოლოდ ოჯალეშია, მომავალ წელს უკვე პირდებიან უკვე გადმოგცემენ 30-მდე ძველ მეგრულ ჯიშებს, როგორც არის კოლოში, ჩეჭიფეში, უჩახარდანი და ასე შემდეგ, რომელიც ავთენტური იყო ამ რეგიონისთვის და მხოლოდ სამეგრელოში მარტოშია შემორჩენილი ოჯალეში, დანარჩენი მხოლოდ ცოლიკაურია იმერული ჯიში გავრცელებული. ჩვენ გვინდა რომ ეს ავთენტური ძველი ჯიშები დაუბრუნოთ რეგიონში. სამეგრელოს მოსახლეობაში რამდენად არის სუფთა ოჯალეში შემორჩენილი? სამეგრელოში მხოლოდ მარტვილში არის შემორჩენილი ეს რამდენიმე სოფელში, ეს არის ოჯალეში საუკეთესო გავრცელების არეალი, ეს არის სალხინო, წაჩხური, თამაკონი, თარგამეული. ჩვენ ახლა სადაც ვიმყოფებით თარგამეულშიც რამდენიმე ოჯახშია მხოლოდ შემორჩენილი ჯიში, სალხინოშიც არის და სამწუხაროდ მცირე რაოდენობით არის. მთლიანად რო შეკრიბო შეიძლება სადღაც 5-6 ტონა ყურძენამდე ვერ ახვიდეთ შემოდგომაზე მთლიან მოსავლისზე. ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის, რომ მოსახლეობას ინტერესი გაუჩნიოთ და როგორც კი დავიწყეთ, უკვე ინტერესიც არის გამოხატული მოსახლეობაში და ძალებები მოინდომოკ რომ გააშენოს, იმიტომ რომ თუნდაც ფაქტურად მომგებიანიც იქნება ამის გაშენება, ყურძენის შემოდგომაზე 1 კილო 3 ლარი და ოჯახისთვის საკმაოდ შემოსავლიანი არის. დაინტერესებულმა ფერმერმა სად უნდა შეიძინოს ძველი ჯიში? ძველი ჯიშების შეძენა ჩვენთან იქნება შესაძლებელი რამდენიმე წელიწადში. ამჟამად ამ სოფელში გლეხურად დამკნობილი შეიძლება შეიძინოს გაზაფხულზე. ღირებულება 1 ლარიდან 2 ლარამდეა საშუალოდ, ოჯალეში შეიძლება 3 ლარამდეც ავიდეს. ჩვენ მაქსიმალურად ხარისხიანი ნერგი გვექნება. ასევე იქნება ის რომ 100%-იანი ოჯალეში იქნება ყნობის დროს ყველანაირი საშუალება იქნება გამოყენებული საუკეთესო ნერგის მიღების და გახარების იქნება 98% ამ ნერგის. მოსახლეობას თუ აძლევთ ხარისხის გარანტს. ამის თქმის საფუძველს გვაძლევს საიდანაც ჩვენ ეს ნერგები გადმოგვეცა, იქ გახარებას და 98%-ია ჩვენ ამ ნერგებთან ერთად გადმოგვეცემა, მათგანაც ცოდნა თუ როგორ უნდა გავახაროთ, როგორ მოუვაროთ ამ დამყნობის დროს რა საშუალებები გამოვიყენოთ. სამწუხაროდ ეს ინფორმაცია მოსახლეობაში არის და ამიტომ არის მათი ნერგის გახარება 40-50%-ამდე მერყევს და ჩვენ როდესაც დეზინფექციის საშუალებები, სხვადასხვა ტექნოლოგიები იქნება გამოყენებული, ამით შესაძლებლად დაცულია ჯიშის ხარისხობრიობა და ასევე ნერგის მდგრადობა და ნერგის გახარება, ამიტომ იქნება 98% 100%-ამდე შეიძლება ავიდეს. დაახლოებით რამდენი ძირია თქვენს მეურნეობაში? ამჟამად 2000 ძირამდე არის, წელს პირველი წელია და ამიტომ ამ მცირე დავიწყეთ. მიწის ნაკვეთის შეძენას უფრო დიდ ფართობზე ვაპირებ და გაფართოვებას და უკვე მომავალ წელს სადღაც ალბათ 5000 ძირამდე გვექნება და ეს ყოველწლიურად ჯერ თვითონ ჩვენ უნდა შევქმნათ საკოლექციო ნაკვეთი, საიდან ნერკვირტებს ავიღებ და რამდენიმე წელი დაჭირდება, 4-5 წელიწადი, რომ უკვე ჩვენ უკვე თვითონ დავიწყოთ გაცემა. და
და მეურნეობას მყარფეხზე დადგეს. თქვენ თუ ამკნობთ ახალ ყურძენს? მე პირადად ეხავ სტუმრობებს, ვიხსენებ ძველ ტრადიციას, მაგრამ ჩემი მეგობრები, რომელიც ამ სოფლის მკვიდრი არიან, ისინი საუკეთესო ყნობელები არიან და ამ ყველაფერმა ერთად მოგცემ საშუალება, რომ ვიდგეთ მყარად. პირველ მოსავალს როდის ელოდებით? ოჯალეში სადღაც მე-3-4 წელიწად მოსავლიანობას იძლევა, ამ ყველაფერს ასევე ის ერთვის, რომ თელსოფლოში პოპულარული აგროტურიზმი და ჩვენ ამას ვუწყობთ ხელს, ამიტომ ოჯალეშის გაშენებით ამ მოსახლეობაში აქ ტურისტების მოზიდვით, ეს დამატებითი შემოსავლის წყაროც იქნება და სტიმული იქნება რეგიონში. ჩვენ ამ მეურნეობის გარდა, სანერგის გარდა დავიწყეთ უკვე ღვინის წარმოება. ეს არის ოჯალეში, რომელიც ბოთლებში ჩამოასხი, მცირე რაოდენობით წელს უკვე ვსდით მის რაოდენობას. ღვინოს დავარქით ღვინო მარტვილი, ანუ მარტვილიდან, რომელიც ფრანგულად შეიძლება გაიგოთ ღვინო არტ ქალაქიდან და ღვინოსთან ურთიერთობა ხელოვნება არის და ოჯალეში კიდე საუკეთესო ღვინო არის საქართველოში, წითელი მშრალი ძველი ტრადიციები და არა როგორც ნახევრადკვირა, როგორც ადრე იყო გავრცელებული, ანუ საბჭოთა პერიოდში დამკვიდრებული ტრადიცია, რომ თითქოს ოჯალეის საუკეთესო თვისებებს იძლევა ნახევრადკვირა. არა საუკეთესო თვისებებს, როგორც მას დადიანები აწარმოებდნენ, იყო მშრალი ოჯალეში. რომელიც საფრანგეთში მე-20 საუკუნის დასაწყისში დიდი ოქროს მედალიც კი აიღო ამ ღვინომ. ღვინოს თვითონ ადგილზე ამზადებთ თუ სადმე ქარხანაში მიყავთ? არა, ღვინოს ადგილზე ვამზადებთ, აქ ამ ოჯახი, სადაც ეხა ვიმყოფებით, ასევე ვაშენებთ მარანს. მთლიანი წარმოება აქ ხდება. ჩვენი პრინციპია რომ ვაწარმოოთ ნატურალური ღვინო, ანუ შესაბამისი საწამლო ხდება მხოლოდ კონტაქტური საწამლავებით, არანაირი დამატება ღვინოზე არ მოხდება და ასევე მიზანი გვაქვს რამდენიმე წელიწადში უკვე ქვევრის ღვინო, ქვევრის ოჯალეშიც გავაკეთოთ. და ესე ერთმა რაღაცამ ძალიან ბევრი რაღაცა სტიმული გამოიწვია და ერთმანეთზეა ყველაფერი გადაბმული და ძალიან დიდი პერსპექტივები აქვს ამაზე. ჩვენ არ გვინდა რომ ეს მარტო ჩვენთვის დავიტოვოთ ეს ოდნავ, გვინდა რომ შემოგვეხმიანონ და გავერთიანდეთ, რაც უფრო მეტი ვიქნებით, თვითონ მალე მივაღწევთ შედეგს იმას, რომ სამეგრელოში რამდენიმე უახლოეს 10 წელიწადში მაინც ყოველ ოჯახში მაინც დაილიოს სუფთა ოჯალეში და ძველი მეგრული ჯიშის ღვინოები. ბატონო ზაზა, მოსახლეობა რამდენად არის დაინტერესებული? იცით როგორ იყო? საბჭოთა პერიოდში აქ დიდი მეურნეობა იყო თვითონ ოჯალეშის, მაგრამ შემდეგ როცა 90-იან წლების პირობების გამო თქვენც კარგად მოგეხსენებათ, თლიან გაიჩეხა და რამდენიმე ოჯახი შემორჩა და რა ჩვენ ჩაბარება დავიწყეთ, უკვე ინტერესი ბევრმა გამოთქვა, იმიტომ რომ 3 ლარი კილო ყურძენი და ამიტომ შემოდგომა საკმაოდ შემოსავლიანი შეიძლება გახდეს ოჯახების და ძალიან ბევრს მიეცადა. შარშან დაახლოებით 1 ტონამდე ჩავიბარეთ და რამდენიც ექნება მოსახლეობას ფაქტიურად ყველა ჩაბარებას ვაპირებთ. ჩვენი მოთხოვნა არის რომ ეს იყოს მხოლოდ კონტაქტური საწამლავებით შეწამლული ვენახი აუცილებლად. ამას ვაქცევთ ყურადღებას პირველ რიგში და ეს ბიოდინამიკური მეთოდები იყოს დაცული ვენახში. დანარჩენი ყურძნის ხარისხია და რაც იქნება საშუალება ყველას მიიღებას ვაპირებთ წელს უკვე. თქვენ სანერგეში წარმოდგენილი ნერგი, თქვენ თვითონ გჭირდებათ მომავალისათვის, თქვენი მეურნეობისათვის თუ უკვე გასაყიდად არის? ანუ ეს პირველი წელი რახანე პირველად ვცდილობთ რომ ჩვენი სანერგე მეურნეობა უფრო გავაფართოვოთ და ჩვენ თვითონ შევიქმნათ კოლექცია და შემდეგ რამდენიმე წელიწადში უკვე ახალ ნერგებს დავიწყებთ და მის გაყიდვას. მიზანი ასევე რომ სანერგე იყოს სერტიფიცირებული, იმიტომ რომ ეს უფრო მეტ ხარისხის ნიშანს ნიშნავს და შესაბამისად ნერგის სერტიფიცირებული სანერგეებზე უფრო მოთხოვნა არის საქართველოში. ამჟამად 2-3 სერტიფიცირებული სანერგეა და რომელსაც მოთხოვნა არა მარტო საქართველოს მოთხოვნებს, არამედ საზღვარგარეთიდან მოთხოვნებსაც აკმაყოფილებს და საკმაოდ დიდი შეკვეთებიც აქვს წელს უკვე მართლა ჩინეთიდან, აზერბაიჯანიდან, უკრაინა, ხაწითელზე, საფერავზე ძალიან დიდი მოთხოვნა არის და შესაბამისად როცა გახდება ცნობილი მეგრული ჯიშებიც გაჩნდება ამ ჯიშებზეც მოთხოვნა. და თუ გაქვთ სამომავლოდ დათვლიან და ანგარიშებული დაახლოებით 1 ნერგი რა ეღირება? ცოტა რთული ამბავია წინასწარ ამ ფასის განსაზღვრა, იმიტომ რომ დროში ყველაფერი თვალებადოს, მაგრამ დაახლოებით დღევანდელი ფასები არის 2-დან 3 ლარამდე და ნახოთ, ჩვენი მიზანი არ არის, ამიტომ დიდი მოგება ვნახოთ, ჩვენი მიზანი არის უბრალოდ რომ გავაშენოთ და თავის შეინახოს ამ ყველაფერმა და გავრცელდეს სამეგრელოში. ძველი მეგრული ჯიში, ოჯალეშის ყურძენი მაინც დარავინებული კულტურაა. მაგრამ თუ ხარობ სხვა რეგიონში რო გაიტანოთ? სხვა რეგიონში სამეგრელოს სხვადასხვა ოჯალეშის საუკეთესო გავრცელების არეალი ეს არის მდინარე ტეხურის ხეობა და ასევე სამეგრელოს თიწინეთი, ეს არის ჩხოროწყუ, წალენჯიხის მთისპირა ზონა, მაგრამ ასევე სამეგრელოს სხვა რეგიონში როგორც გითხარით, ჩვენ მარტო ოჯალეს გარდა სხვა ძველი მეგრული ჯიშები გვექნება ჩეჭიფეში, უჩახარდანი და ყველა დარაიონებული არის და შესაბამისად ჩვენ როცა გავცემთ ნერგებს აუცილებლად რეკომენდაცია გვექნება, სად იქნება საუკეთესო თვისებების მქონე ნერგი იგავაგზავნოთ, სადაც იქნება ამის საშუალება. აი თქვათ აღმოსავლეთში რო წავიღოთ გაიხარებს? გახარებით ყველგან გაიხარებს, მაგრამ იმ თვისების ღვინოს არ მოგცემს, როგორც უნდა იყოს ნაღდი ოჯალეში, ნაღდი ჭყოლდოში, იმიტომ რომ აღმოსავლეთი ჯიშები აღმოსავლეთში ხარობს, დასავლეთში და დასავლეთში და კონკრეტული მიკროზონები კი ძალიან მცირე არეალი აქვს. აი ოჯალესა საუკეთესო გახარებით ყველგან იხარებს, მაგრამ საუკეთესო თვისებების მხოლოდ ერთი მდინარის ხეობაში იძლევს საუკეთესო თვისებებს ღვინო. მთელი უნიკალურობა ამ სოფლის თუთა ის არის, რომ მხოლოდ აქ შეიძლება ოჯალეში მოიწიო და აქ დალიო და დედამიწაზე არსად არ შეიძლება ეს ღვინო სხვაგან გასიჭო და ეს არის თითქმის უნიკალურობა, იმიტომ რომ
ზუსტად ის არის, რომ ავთენტურობა ენდემური ჯიში რო არის და ხოლო ამ სოფელს ამას აძლევს უპირატესობას და დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენს გარდა უკვე მთელი სოფელი დაინტერესდება და ამის გახარებაში, იმიტომ რომ ამ მიწის სხვა კულტურების გამოყენება არა პერსპექტიულად მიმაჩნია მე პირადად და უფრო პერსპექტიული იქნება თუ აქ ამ მევენახეობა ისე აღდგება როგორც ტრადიცია იყო აქ. რამდენად არის საზღვარგარეთიდან მოთხოვნა? საზღვარგარეთიდან ეხა ჩვენ უკვე გვაქვს მოლაპარაკები და პირველ ნიმუშებს ალბათ აგვისტოს თვეში გავაგზავნით და მოთხოვნა იმ დროს შეიძლება როცა ნახავენ რა ღვინო გაგდა თუ მოეწონებათ აუცილებლად შეიძლება მოთხოვნა იმიტომ რომ საქართველოში ვენახის ფართობი ჯერჯერობით ძალიან მცირეა და ჩვენი უპირატესობა თელ სოფლიოსთან შედარებით ისაა რომ ჯიშური მრავალფეროვნება და აი ეს გვაძლევს 526 ჯიში აქვს საქართველოში შემორჩენილი უძველესი ქონდა 437 ამჟამად შემორჩენილი და აი ეს მრავალფეროვნება იქნება ჩვენი მთავარი ნიშა რომ კონკურენცია გაუწიოთ სოფლიოს სხვა ღვინოებს. მომავალში თუ აპირებთ თქვენი სანერგემეურნეობის გაფართოებას და უფრო სხვა კუთხით განვითარებას. მათ იგივე ტურისტების მოზიდვის. აუცილებლად უკვე გაზაფხულიდან მომავალ წელს უკვე უფრო დიდ ფართობზე გვექნება გაშენებული და ტურისტებზეც ვიზრუნებთ, იმიტომ რომ ამაზეც მოთხოვნა ჩვენ ქვეყანაში ჩდება, რომ სპეციფიკური ტურისტი, რაც აგროტურისტი ჩამოვიდეს და ჩვენს თავარი მიზანი, რასაც არის ორგანიზაცია ეკოლოგიური ტურიზმის განვითარების ცენტრი, ზუსტად ეს ეკოლოგიური პროდუქტები და ეკოლოგიური გარემო შევთავაზოთ ისეთი ავთენტური, როგორც აი ამ სოფელში არის. ფერმერის დღიური. ბატონო ნუგზა, როგორ იმყნება ოჯალეში? როგორც ვაზი, ჩვეულები იყვნება და საქართველოში ცნობილია რამოდენიმე მეთოდი იყვნების, აქედან ჩვენ მოგლას ვატარებთ სივიწესით, დინარის ცილას ვიღებთ, ამზადებთ საძირეს, რასაც ჩვენთან ეძახიან მწარეს და კვირტი უნდა ავიღოთ 7-8 წლიანი პლანტაციიდან, რომ უკეთესი მოიავა რომ კონდეს. გადაბერებული პლანტაციიდან ნაკლები მოსავლიანობა აქვს. თუ პლანტაციაში მაგალითად თუ გინდა ჯიშის შესვლა ადგილზე ხდება ყნობა. მარტის თვეში სცენარის ტირილის დაწყებამდე, ვაზის ტირილის დაწყებამდე. ეს იქნება როგორც ვაშს რომ აყნობენ ისეთი მეთოდი, კალმით აყნობენ, მაგრამ როცა გინდა მასიური ნერგის დამზადება, აყნობენ ჩვეულებრივ, ეს არის ცნობილი მეთოდი მთელ საქართველოში და მათ შორის ჩვენ სოფელში, ეს არის კვირტით ყნობა. ჩვეულებრივ ამზადებთ საძირე სადება ამერიკული ჯიშიდან, რომელიც შემოტანილი იქნა გასული საუკუნეებში, ჩვენთან გავრცელებულია ეს და ჩვეულებრივ სადედე ოჯალეშის 7-8 წლიანი ნერგიდან. როგორ არჩევთ საძირე ნერგს? საძირე უნდა იყოს, დიამეტრი უნდა იყოს 5-7 მმ-ის, ასევე იმ ზომის უნდა იყოს კვირტით. აი იმ ზომის უნდა იყოს კვირტით და ვაკეთებთ ასე ენას ვაკეთებთ როგორც საძირეს, აი ენას ვაკეთებთ, აი ჩვეულებრივ ეს არის საძირე როგორც ხედავთ, ეს არის კვირტი, კვირტებიდან კალმის სიგრძე უნდა იყოს 1 სმ დაცილებული და ვაკეთებთ აი ასე ჩვეულებრივ. აი რასაც უკეთებთ საძირეს, იგივეს უკეთებთ კვირტს, ხო? ო, ენას ვაკეთებთ ჩვეულებრივ და აი ასე კეთდება მაგი. ჯდება ერთმანეთში. აი და ეს უნდა იყოს ერთი და იგივე ზონის. არ შეიძლება რომ ამ კალუსის შესდა ვერ მოხდება თუ სხვადასხვა ზომის იქნა აი ეს საძირე და კვირტის ზომა. რამოდენიმე მეთოდი არის ამის კიდევ ცნობილი. უკეთებენ პარაფის, მაგრამ ჩვენ უკეთებთ ჩვეულებრივ ეს არის ძაფი, ბამბის ძაფი, ჩვეულებრივ ვკრავოთ ამას ასე. აი ასე. და მე ამას ვინახავთ ქვიშაში. და მდინარიდან ამოტანილ ცილაში დაახლოებით რამდენი ხანი არის მოთავსებული? ეს დაახლოებით 15 დღე. მის შემდეგ ეს გადაგვაქვს ანერგიაში, აი ეს გამზადებული და ჩვეულებრივ გამოყავს ასე ნერგი. თანამედროვე მეთოდი არის კიდევ უკეთესი გახარება აქვს მწვანე ყნობას. მწვანე ყნობა ტარდება, ეს არის ივლის-ივნისი, როცა არის აქტიური სცენარის განვითარების პერიოდი. პროცენტულად რამდენად ამართლებს თქვენი დამყნობილი ნერგი? ესე იგი, ცივი მეთოდიდან გამოსავლიანობა არის 50%, 55%, ზოგიერთ 70% კიდევ. სათბურებში დაახლოებით 99-90% აქვს. ფერმერის დღიური. მარტვილის შემდეგ ჩვენი გადამღები ჯგუფი ლეჩხუმში, ტვიში გაემგზავრა, სადაც ტრადიციული ცოლიკაურის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სანერგემეურნეობა დაათვალიერა. ეს კომპონენტი ითვალისწინებს ყველა თემში თითო ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელებას. წელს არის დაგეგმილი 7 პროექტის განხორციელება. 4 პროექტი მიმდინარეობს ამჟამად. ყავს 24 გრანტიორი, ერთ-ერთი არის ბექალაჭყებიანი. 99% მივიღეთ გახარებული ნერგის პროექტში მონაწილეობს სოციალურად დაუცველი ადამიანები. მე მინდა ეხლა გაჩვენოთ ეს მწვანე ნერგი, რომელიც ნაწარმოები არის ჩვენს მეურნეობაში, როგორ შეიძლება ამის დარგვა. ეს ოპერაცია ჩვენთან დასაქმებულმა ბენეფიციარებმა ყველამ დაწვრილებით იცის
ვსერავთ გვერდიდან და პირდაპირ შეგვიძლია ღია გრუნტში დავუღოთ. ეს შეგვიძლია ესე დავუღოთ. People in the United States through USAID ამერიკელი ხალხი USAID-ის დახმარებით მოწოდებულია ხელი შეუწყოს საქართველოში ეკონომიკური განვითარების პროცესს. 4 წლიანი პროექტი ახალი შესაძლებლობების განვითარება ნეო, რომლის ბიუჯეტი 20 მილიონი დოლარია, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია Chemonix-ის მიერ ხორციელდება. პროექტი კიდევ 2 წელი გაგრძელდება. მოიცავს მთელ საქართველოს და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაში დაეხმარება როგორც ინდივიდუალურ პირებს, ასევე სოციალურად დაუცველ მოსახლეობასა და დევნილებს. ეს კონკრეტული პროექტი ტრადიციული ნერგების თანამედროვე ტექნოლოგიით გამოყვანასა და მოსახლეობისათვის გადაცემას ითვალისწინებს. აღსანიშნავია, რომ ფერმერების შერჩევა დადგენილი კრიტერიუმების მიხედვით მოხდა. ჩვენ დღეს ვნახეთ, რომ პროექტი ძალიან წარმატებულია. ჩვენ აღფრთოვანებულები ვართ თემის ჩართულობითა და მიღწეული შედეგებით. გაბიძაშვილი რამი. სვანიძე თენგო. This project is to help produce varieties here. პროექტი სოფელ ტვიში ხორციელდება. ეს სოფელი ლეჩხუმში მდებარეობს. აქ ტრადიციულად მევენახეობაა განვითარებული. მოგეხსენებათ, რომ ადგილობრივი ფერმერებისათვის თანამედროვე ტექნოლოგიებით გამოყვანილი ვაზის ნერგები ხელმისაწვდომი არ იყო. ამიტომაც გადავწყვიტეთ ამერიკიდან და საფრანგეთიდან ჩამოგვეტანა თანამედროვე ტექნოლოგიით გამოყვანილი ტრადიციული ნერგები. ნერგი, რომელიც მიჭირავს 2 თვის გამოყვანილია და თანამედროვე ტექნოლოგიის წყალობით უკვე 100-ია ნაყოფი. შედარებისათვის გეტყვით, რომ ტრადიციული წესით გამოყვანილი ნერგისაგან პირველი ნაყოფის მისაღებად ფერმერს 3-4 წლის ლოდინი დასჭირდებოდა. Or 3 years before you get your first harvest. ფერმერის დღიური. თქვენი ორგანიზაცია ამ ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად მუშაობს სოფლის მეურნეობის სფეროში. მოდით ზოგადად ვისაუბროთ ამ პროექტებზე. კეთილი. ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს 4 წლიან პროექტს USAID-ის დაფინანსებით. ეს გახლავთ ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების ინიციატივა, რომელიც 4 კომპონენტისგან შედგება და აქედან ერთ-ერთი ძირითადი გახლავთ სოფლის მეურნეობის აღორძინება. ანუ ჩვენი პროექტის ფარგლებში ვცდილობთ ვიპოვოთ ისეთი ბიზნესები, ისეთი მიმართულებები, რომლის განვითარებაც უკვე ადგილობრივი მოსახლეობის ეკონომიკურ გაძლიერებას გამოიწვევს. შესაბამისად, ერთ-ერთი ესეთი პროექტი გახლავთ, აი ეს, სადაც ახლა ვიმყოფებით, ვაზის სანერგე მეურნეობა. ვაზის სანერგე მეურნეობა ძირითადად დაფუძნებულია 2 კომპონენტზე, ეს გახლავთ საძირე და სანამყენე. მოგეხსენებათ ნამყენი ენერგიის წარმოების დროს. საძირე და სანამყენე არის აბსოლუტურად განსხვავებული კომპონენტები. საძირე იცავს სცენარეს ფილოქსერასაგან, ანუ ფილოქსერა გამძლე საძირე, რასაც გლეხურად წარეს ვეძახით, ეძახიან და შესაბამისად პირველი კომპონენტის შეძენა უწევს ენერგიის წარმოებას საქართველოში. ჩვენ აი ამ პროექტის ფარგლებში შემოვიტანეთ საძირეები უცხოეთიდან და გავაშენეთ საძირეთა სადედე. შესაბამისად, აგრეთვე მოეწყო სანამყენეთა სადედე, სადაც დაცულია 4 ძირითადი ჯიში, რაჭული ჯიში. საქართველოს მოგეხსენებათ არის ვაზის სამშობლო, გარდა ამისა არის 18 მიკროზონა ვაზის ჯიშების მიხედვით. ანუ 18 მიკროზონად არის დაყოფილი მთელი საქართველოს ტერიტორია და ერთ-ერთი გახლავთ ზუსტად აი აქ, ტვიში. აქ არის დაცული ენდემური ჯიშები, ეს არის ცოლიკაური, მუჯურეთული, ალექსანდროული. აი ეს ჯიშები მოვიპოვეთ თვითონ აქ არსებულ ვენახებში, რაც ყველაზე სუფთა კლონებია, სხვაგან ესეთ სუფთა კლონს ვერც ნახავთ და გაშენდა დაემყნო შემოტანილ საძირეზე, რომ დაცული იყოს ფილოქსერასგან და გაშენებულია სანამყენეთა სადედე. აი თქვენ ხედავთ, ეს არის სანამყენეთა სადედე. აი ეს არის მყნობის. ეს იქ არის ნიშნულები, ეს იქნება ცოლიკაური. აი ეს არის მყნობის ადგილი, საძირე გახლავთ საფრანგეთიდან შემოტანილი 5 ბებე, ანუ კობერი 5 ბებე, ეს არის ფილოქსერა გამძლე საძირე. გარდა ამისა, ჩვენ მოვაწყოთ მყნობისათვის საჭირო ინფრასტრუქტურა, ეს არის სათბური, თავისი ავტომატიზირებული ტენისა და ტემპერატურის რეჟიმებით და აგრეთვე განათების სისტემასაც ვარეგულირებთ. მყნობის შემდეგ ეს ნერგი თავსდება უკვე სპეციალურ პირობებში სასტრატიფიკაციოდ. ეს არის სპეციალური პროცესი, ანუ დაჩქარებული განვითარება ხდება ამ პირობებში და იწარმოება მწვანე ნამყენი ნერგი. მწვანე ნამყენი ნერგის უპირატესობა გახლავთ ის, რომ აი ჩვენ უკვე 2 თვის
თავზე მივიღეთ ნერგი, რომელიც სრულყოფილად არის კონდიციური და შეესაბამება ერთწლიან ნერგს. ანუ ეს გადატანილი უკვე ღია გრუნტში, ჩათვალეთ, რომ ერთწლიანი ნერგით არის გაშენებული ვენახი. ადგილობრივი ჯიში როგორ შეეგუა ამ ახალ ადაპტაციას? ადგილობრივი ჯიშის კლონები, ანუ კვირტი აღებული აი აქედან, თვითონ ტვიშიდან, ტვიშის მიმდებარე ტერიტორიებიდან, ვენახებიდან. ობის პროცესში ახალი ტექნოლოგიებით ყველა პირობები იყო დაცული და თუ საერთოდ სანერგესთვის მიღებულია 75-80% გახარების არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი, ჩვენი ტექნოლოგიით 99% გახარებულია, ანუ მხოლოდ 1% დაიკარგა იმ სტრატიფიკაციის პერიოდში, ძალიან მაღალი მაჩვენებელი. საშიშროება ხო არ არის, რომ თვითონ განიცადოს რაიმე მუტაცია თვითონ მცენარემ? ყურძნის ჯიშმა თვითონ. არანაირად, იმიტომ რომ თავისთავად მყნობა, ზოგადად მყნობა ეს ძალიან დიდი ხნის მეთოდია, დიდი ხნის ტექნოლოგიაა. საერთოდ პრინციპში ესე იწარმოება და მსოფლიოში არსად ახალი ვენახი აღარ შენდება საძირის გარეშე, იმიტომ რომ გარკვეული მავნებელი არსებობს ისეთი მავნებლები, რომელიც აზიანებს ფესვს და ვერ ხარობს ვაზის სხვანაირად. ამიტომ ის რომ ჯიშური გადაგვარება მოხდეს, ამის ნულოვანი შანსი არის, უბრალოდ მცენარე იქნება დაცული. თქვენ თქვენი თვალით შეგიძლიათ ნახოთ, ეს არის 2 თვის წინ დამყნობილი ნერგი, აი რასაც უყურებთ, ეს ჩათვალეთ რომ ეს არის 2 თვის წინ დამყნობილი ნერგი, სულ რაღაცა 2 უსიცოცხლო ნაჭერი წარმოიდგინეთ, შევაერთეთ, მოვათავსეთ სპეციალურ პირობებში და 1 თვის წინ არის გამოტანილი ღია გრუნტში. მე მგონი ამას გაუხარებლობის არაფერი ეთყობა. არა, წეგან დავათვალიერე სასათბურო მეურნეობა, სადაც განლაგებულია ჩითილებში ჩარგული უკვე გამზადებული ნერგები. დიახ. სადაც შევამჩნიე რომ ერთ ნერგზე უკვე ყურძნის დაყოფი იყო. დიახ. როგორ ხდება ეს ესე? აი ზუსტად ეს არის იმ მწვანე წყნობის შედეგი დაჩქარებული მეთოდი. ანუ მას შემდეგ რაც ტრადიციულად გლეხი, აი ესე რომ ვილაპარაკოთ ესეთი ტრადიციული მეთოდებით, ცივად მყნობა ეწოდება. ამ მყნობენ, აჩერებენ გარკვეული დროით სიბნელეში, როგორც წესი უფრო საწყობში ან სადღაც ესეთ ადგილას და შემდეგ გადის ღია გრუნტში ესეთი ნერგი და იწყებს იქ განვითარებას. მხოლოდ 1 წლის შემდეგ არის მზად ესეთი ნერგი, რომ გადატანილი იქნას და მოხდეს ახალი ვენახების გაშენება. ჩვენ შემთხვევაში ყნობის შემდეგ თვითონ ნამყენს ვათავსებთ ჯერ სპეციალურ გარემოში და 2 კვირის შემდეგ უკვე ესეთი ნერგი გადადის სპეციალურ სუბსტრატში, კიდევ 4 კომპონენტისგან შემდგარ სუბსტრატში. სასათბურე პირობებში დაცულია 3 რეჟიმი, ანუ ეს არის განათება, გათბობა და ტენიანობა. კაცრად კონტროლირებადი სისტემა, ანუ აი ამ სათბურში, რომელიც ჩვენ მოვაწყვეთ აი ამ სანერგე მეურნეობაში, ავტომატიზირებულია გათბობა, განათება, ტენი. ავტომატური რეჟიმია. მაგალითად, ჩვენ გვჭირდება 90%-იანი ტენიანობა. არის კომპიუტერული სისტემა დაყენებული 90% ტენიანობაზე. როგორც კი ტენიანობა დაიწევს 90%-ს ქვემოთ, ავტომატურად ჩაირთვება მოსარწყავი სისტემა, სპრინკლერები, რომელიც ჭერზე ზემოდან არის განთავსებული მთელი სათბურის სიგრძეზე და იწყება მორწვა. ასევე ვარეგულირებთ ყველა ამ კომპონენტს. შესაბამისად, უკვე 2 თვის თავზე ვღებულობთ აი ესეთ ნერგს, რომელიც მოგახსენეთ, რომ 1 წლიანი ნერგის ტოლფასია, ბუნებრივია ის იწყებს ყვავილობას და იძლევა ნაყოფს, თუმცა ჩვენ ეს ნაყოფები აბსოლუტურად ყველა ნერგს ჰქონდა, შევაცალეთ, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ნაყოფი არ გვჭირდება, ნერგი ჯერ სუსტია, ახალი გამოყვანილია და სიძლიერე, მთელი ენერგეტიკა რო არ წავიდეს ნაყოფის გამოფმაში, მოვაშორეთ, რომ გამოვიტანოთ უკვე ღია გრუნტში. შესაბამისად, ესეთი ნერგი სულ სხვაიარობაში შევა გაცილებით ადრე. წელიწად ნახევრით ადრე აუცილებლად შევა სხვაიარობაში, ვიდრე ტრადიციული ვენახი. რამდენად აუცილებელია სასათბურე პირობების შექმნა უკვე ღია გრუნტში? სასათბურე პირობებში ნერგი ვითარდება, ანუ ჩვენ ვაჩქარებთ მისი განვითარების პროცესს. ეს არის დაფესვიანება, ეს არის ნამყენის ადგილის შეხორცება, ანუ კალუსის წარმოქმნა, კალუსის ფორმირება და უკვე კვირტის გაზრდა, მწვანე მასრის გაზრდა. შესაბამისად, კონდიციური ნერგი ქვია ისეთ ნერგს, რომელსაც აქვს კალუსი განვითარებული, მწვანე მასა უკვე განვითარებული და ფესთა სისტემა კარგად უხვად განვითარებული. ეს არის მისი განვითარების პიკი, ასე ვთქვათ, როცა შეიძლება უკვე ღია გრუნტში იყოს გატანილი. სასათბურე პირობებით მხოლოდ ვაჩქარებთ ამ პროცესს, ანუ 1 წლიან პროცესს ვტევთ 2 თვეში. ეს არის თორე კონდიციური ნერგი უკვე ყველა ვარიანტში ღია გრუნტში უნდა გავიდეს, იმას არანაირად აღარ ჭირდება სასათბურე პირობები. ის ჩვეულებრივად გამოდის ღია გრუნტში, ირგვება და არის სრულყოფილი ზრდასრული მცენარე. აი ესეთ გამოყვანილვას რაიმე განსხვავებული აგროტექნიკა სჭირდება? მოგახსენებთ, საერთოდ ბას ესე ტიპის ვაც არანაირი განსაკუთრებული აგროტექნიკა და პირობები არ ჭირდება. თუმცა ერთ დეტალზე გავამახვილებდით თქვენ ყურადღებას. ვინაიდან ეს ნერგი
ივლისში უკვე მზად არის ღია გრუნტში გასატანად, ივლისში არის საკმაოდ ძლიერი სიცხეები. ნერგი მაინც ასე თუ ისე სასათბურე პირობებში გამოყვანილია და ასე თუ ისე მაინც ჯერ ნაზია. შესაბამისად, როცა მოხდება მისი გადატანა ღია გრუნტში, უნდა იყოს უხვად მორწყული. ანუ ივლისისა და აგვისტოს თვეებში მას სჭირდება უხვი მორწყვა. აი ეს არის და ეს რაც შეიძლება რომ განსაკუთრებულად აღვნიშნოთ. აი ხა ჩვენ სადაც ავართ, აქ ხედავთ, რომ დამონტაჟებული არის წვეთოვანი სისტემა. დიახ. რითიც ირწყვება ალბათ ეს გადაგული ნერგი, ხო? დიახ. რამდენად ხშირად და პერიოდულად სჭირდება მორწყვა? ესე იგი, ეს არის დამოკიდებული კლიმატურ პირობებზე. დაახლოებით გადატანიდან უხვად მორწყავენ ახლა ივლისის პერიოდში და ალბათ კიდევ დაჭირდება აგვისტოს პერიოდში ერთი მორწყვა. ეს იქნება სულ თუ რაღაცა განსაკუთრებული სიცხეები არ იყო. წვეთოვანი სისტემა მოგეხსენებათ, რომ ზოგიერთი გლეხისათვის ხელმისაწვდომი არ არის. თუ არსებობს რაიმე სხვა ალტერნატივა, რითიც შეიძლება რომ მოირწყას ვაზის ნერგი? კეთილი. პირველ რიგში ვთქვათ, რომ წვეთოვანი სისტემა არა მარტო ზოგიერთი გლეხისთვის ძირითადად საკმაოდ ძვირი სიამოვნება და დავიწყოთ იქიდან, რომ სანერგე არის კომერციული სტრუქტურა. ანუ ამ მასშტაბის სანერგე ორიენტირებულია უფრო დიდ მყიდველზე, ასე ვთქვათ. ანუ კომერციული მიზნებისთვის შეიძლება ეს ნერგი იყოს გაყიდული. ანუ ადამიანი, რომელიც აპირებს კომერციული ვენახის გაშენებას, შესაბამისად იმას წვეთოვანი სარწყავი სისტემა აუცილებლად მოწესრიგებული აქვს. რაც შეეხება ახლა მცირე რაოდენობებით ნერგის შეძენას. ანუ ფერმერს გლეხს სჭირდება, რომ იყიდოს, ვთქვათ, რაღაცა 1000 ძირი ნერგი და უნდა რომ ამით გააშენოს ვენახი. ამისთვის არის ორი გზა. ერთი შეიძლება რაღაცა ესეთი მცირე რაოდენობით ნერგს მოუაროთ სხვანაირად, ან ინდივიდუალურად მოურწყათ, ან რაღაცა კვლევის საშუალებით მოერწყას. ეს უკვე გლეხის ფერმერის ფანტაზიაზეა. ან არის მეორე ალტერნატივა. დაელოდოს ფერმერი და გაიტანოს ნერგის შემოდგომაზე ან გაზაფხულზე, როცა უკვე მორწყვა არ ჭირდება ნერგს. ამიტომ გამოსავალი აქაც არის. ფერმერის დღიური. რაც შეეხება დარაიონებას, რამდენად იხარებს ეს ნერგი სამეგრელოში, ან დასავლეთში, ან აღმოსავლეთში, ვთქვათ? ასე კი ნერგი იხარებს ყველგან და ეს უეჭველია, მაგრამ როგორც უკვე მოგახსენეთ, საქართველოში არის 18 მიკროზონა ჯიშების მიხედვით დაყოფილი. ეს რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეული ის ენდემური ჯიში, საიდანაც მოდიოდა, ყველაზე კარგად თავის თვისებებს ინარჩუნებს იმ მიკროზონაში. სანაყენთა სადედეში არის 4 რაჭული ჯიში დაცული. მაგრამ სანერგეს აქვს აგრეთვე საძირეთა სადედე და აქვს აბსოლუტურად ყველა საშუალება და ინფრასტრუქტურა, რომ აწარმოოს ნებისმიერი სახეობის ნერგი. თქვათ, სანერგე ეს პატრონი იღებს დაკვეთას კახურ ჯიშებზე. რაღაც ავიღეთ რქაწითელი მოუნდა ვიღაცას, რომ შეიწინოს. მას თავისუფლად შეუძლია, რომ აჭრას რქაწითელის კვირტი, თავისივე საძირეთა სადედიდან აიღოს საძირე, დაამყნოს და ზუსტად აქვე სოფელ ტვიში აწარმოოს ის ნერგი, რაც სჭირდება კახეთს. ფერმერის დღიური. ავარჯობათ, მოგესალმებით, როგორ ბრძანდებით? არა გვიშავშით, კარგად ვარ. ჩვენ ახლა ტვიში ვართ, ლეჩხუმის ყველაზე მაღალმთიან სოფელში. ძირითადად თქვენი შემოსავლის წყარო რა არის? ვენახი არის ჩვენი ძირითადი შემოსავლის წყარო, იმიტომ რომ განსაკუთრებული არის ჩვენ სოფელში ცოლიკაურის ჯიშის ყურძენი, განსაკუთრებული ხარისხის მოდის, განსაკუთრებული ხარისხის გვინოდგება, ეს მსოფლიოში ცნობილი არის, ისტორიულად არის ასე, რამოდენიმე საუკუნეებია გაშენებული არის ვენახები და გლეხი ძირითადად მევენახეობით ირჩენს თავს. ღირებულიც არის, მიღებულიც არის მსოფლიო ბაზარზე და ყველა ღონეს ხმარობთ, რომ თანდათან განვავითაროთ და გავამრავლოთ ეს ჯიში და სოფელს კონდეს განვითარების საშუალება. ალბათ ლოგიკურიც არის, რომ დღეს აი ამდენი ხალხი არის ერთად შეკრებილი თქვენ სოფელში. სოფლიდან მოგეხსენებათ მიგრაცია არის, ახალგაზრდობა გადიოდა და ცდილობდნენ, რომ შემოსავლის წყარო სხვა ქვეყნებში ან მეზობელ რაიონებში ან სადმე სხვაგან ეპოვათ და მიგრაციასთან ერთად ვენახებმა გადაშენება დაიწყო და აღარ იყო ისეთი შემოსავლის წყარო, როგორც ადრე იყო და ძირითადად ამით ინირჩენდა ხალხი თავს. ფერმერის დღიური. აი ეს ახალი სათბური რაში დაგეხმარებათ? როგორ რაში დაგვეხმარება ახლა ყველას შეგვიძლია რომ გამოვიტანოთ ნერგი ხო და დავრგოთ. მე მაგალითად 500 ძირი გამოვიტანე და დავრგევი. უკვე თითქმის ჩემს სიმაღლეებია ისინი წელს გაზაფხულზე დარგულები არიან და უვლი დღედაღამე იმაში ვარ და ძალიან კარგია და მიხარია. ეს არის ცოლკაურის ჯიში. იმერეთშიც არის ასეთი ცოლკაური, მაგრამ როგორც აქ დგება, ასეთი არც იმერეთში დგება და არც სოფლიოში. განსაკუთრებული დგება ჩვენთან.
კლიმატია, ჰავა ისეთი, ვისაც აინტერესებს, შეუძლია კიდე ზისწავლოს, კიდე შეხედოს და როგორ კეთდება ეს პროცესი, ყველაფერი როგორ მიმდინარეობს და ძალიან კარგი არის ეს ხალხი, რო არის აქანე მოსული, ეს არის სიცოცხლე ჩვენ სოფელში დღეს და დიდება უფროსო, ყველაფერი კარგად მიდის და კარგად იქნება. პროექტს ახორციელებს არასამთავრობო ორგანიზაცია დამოუკიდებელი მედია ცენტრი გაეროს განვითარების პროგრამისა და ნორვეგიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით.